მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება აი ეს ჩვეულებრივი კარტი, უძველესი კარტი, ეს დასტა კი არა, საერთოდ, აი ეს კარტი არის ძალიან დიდი ისტორიის. დიდმას და პატარამაც ვიცით ყველამ, ეს ჩვეულებრივი სათამაშო კარტია. მეხუთე, მეექვსე საუკუნეებში არის დაარსებული, აი ეს კარტი. შედგება 4 მასტისაგან და შედგება 54 კარტისაგან. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ საჯარო გაშლას. გაიშლება რამდენიმე ვარიანტად და თქვენ უნდა მიიღოთ აი ამ, ასე ვთქვათ, ამ თამაშში მონაწილეობა. ეს იქნება ეგრეთ წოდებული ტრანსცენდენტული თამაში. ვიცი რომ მოგწონთ თქვენ ესეთი გაშლები, ესეთი თამაშები ტაროსთან და დავიწყოთ. Დავიწყოთ. Ანუ რაზე ვსაუბრობთ? ჩაიფიქრეთ, რაც გნებავთ და მე პასუხს მოგაწოდებთ, რამდენად პერსპექტიულია, რამდენად პერსპექტივა ამა თუ იმ სურვილის ასრულება. Ერთი წამით ცოტა მაღლა აწევ მობილურს. აი ეს შობს, რომ კარგად გამოჩნდეს უფრო. აი ეს. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. აი ესე, 6 ვარიანტი. 6 ვარიანტი იყოს, მოდით. მეტი არ არის საჭირო. აი მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება რომელიმე არგანზე. შეგიძლიათ 2 შეკითხვა. 2 ჩანაფიქრი ჩაუთქვათ რომელიმე არგანზე, 1 და 2 დაუშვათ აი აქ. და დაიმახსოვრეთ. დაიმახსოვრეთ რომელ არგანზეა თქვენი ესა თუ ის სურვილი. Დავიწყოთ. Კარგით. Ვინც აქ ჩაიფიქრეთ, აი აქ. ნახოთ, აბა გადმოვატრიალოთ. თქვენი სურვილის ასრულება, რომელზედაც ძალიან ბევრს ფიქრობთ, ნერვიულობთ. აი აქ ჩანს ესე, 10-იანი სხვავები. 10-იანი სხვავი. ეს არის 10-იანი ხმლები ტაროში. პასუხი არის, როგორ იცით, არ არის კარგი პასუხი, მინდა გითხრათ. აბა ვნახოთ, დამატებით არგანს ამოვიღებ. Უფრო სწორად სხვადასტით უპასუხებ, აბა. სხვადასტა. აი გამოსავალი. გამოსავალი ხო გინდათ გაიგოთ? იმიტომ რომ პასუხი არის უარყოფითი. ცუდი, ანუ ნეგატიური პასუხი. აბა ვნახოთ გამოსავალი ამ სიტუაციიდან. აი აქედან გამოსავალი. და დამატებით ვეკითხებით 78 კარის ტაროს. ამ სიტუაციიდან გამოსვლის საშუალება. რას გირჩევთ ტარო? აბა ვნახოთ გამოსავალი. გამოსავალი. აქ ჩანს 5-იანის მონეტები. 5-იანის მონეტები. იცით, თქვენს ხელშია თქვენი ბედი, აი ამას ვიტყოდეთ. თქვენს ხელშია თქვენი ბედი. ნუ მიეცემით სევდას, ნუ მიეცემით დეპრესიას. იმიტომ რომ აქ საჭიროა მოქმედება. აუცილებლად. და გარდა ამისა, იფიქრეთ უფრო მეტად თქვენს საკუთარ თავზე. ეს აუცილებელი პირობა, იფიქრეთ საკუთარ თავზე. აი ეს. პირველ რიგში. Კარგით, შემდეგი, აი ვინც აქ ჩაიფიქრეთ. აქ იმედი გაქვთ, ხო? იმედი გაქვთ, ნახეთ? იმედი. აქ გაქვთ თქვენ იმედი, რომ ასრულდება ეს თქვენი. დაბა ვნახოთ დამატებითი არკანი ტაროსაგან.
ესე იგი, ერთი ტარო და ერთი სათამაშო დასტა. თამაშის ეს სათამაშო კარტი. აბა ნახოთ. Aha, იმედი გაქვთ, რა თქმა უნდა. Თქვენ ხელთ გაქვთ რაღაცა გასაღები. Ანუ საშუალება, რომ შეგიძლიათ რაღაცნაირად მოარგოთ ამ სიტუაციას და აი, იცით რა, 90% იცით, რომ სათქვენოდ განვითარდება მოვლენები. Გასაღები თქვენს ხელთაა. Შემდეგი, აი აქ. Tuzis კვერთხები. Კარტში tuzis ჯვარი. Კარტის მიხედვით ეს არის სახელმწიფო დაწესებულება, ბანკი, ან სახელმწიფო სტრუქტურა, რაღაცა სამსახური და ტაროს მიხედვით კი ეს არის tuzების კვერთხი. Სურვილის ასრულება. Ვნახოთ აბა 78 კარის ტაროსაგან რა პასუხი იქნება. Აქ ჩანს სურვილის ასრულება და აქედან რა ეს რა ინფორმაცია იქნება ვნახოთ. Საოცარი არ არის ეს. Ნახეთ აქ რა ამოვიდა. Აქ ამოვიდა ტუზის მონეტები. Tuzis monetebi. Vinc ak chaifikret, ai 100%-iani asruleba. Ai 100%-iani asruleba. Kartshit da taroshit amovida shetsanishnavi pasukhi. Shemdeg. Შემდეგ, ვინც აქ ჩაიფიქრე და ვნახოთ. Აქ ამოვიდა მონეტების მეფე. მონეტების მეფე. Ну, ეხლა თუ მამაკაცზე გაქვთ ჩაფიქრებული, ეს ადამიანი არის თქვენ იცით უკვე ამაზე, ამაზე ჩემი შეხედულება აი ამ არგანზე, ეს არის შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი мама და შესანიშნავი შვილი თავის მშობლებისთვის. Მოკლედ, კარგი კაცია. Tu თქვენ ჩაიფიქრეთ აი აქ мама კაცზე არის აი ასეთ კაცზე საუბარი. Ასეთ კაცზე ფიქრობთ. Აბა ვნახოთ ერთი ტაროს ინფორმაციით. Რას გირჩევთ? Თეთა რასასწაულია. Აქაც კვერთხების მეფე ამოვიდა. კვერთხების მეფე. Ანუ ესე იგი ორი მეფე დაჭდა, ნახეთ, ეს და ეს, ორი მეფე ერთად. Თქვენ ფიქრობთ აი ამ პიროვნებაზე. Რა თქმა უნდა, უნიკალური ინფორმაცია მოვიდა. Ნახეთ. Სურვილის ასრულება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რაზეა საუბარი? Აქაც აი დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ნუ 95%, რომ თქვენ აგესრულდებათ სურვილი აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Კარგი, ძალიან კარგი. Შემდეგ აქ გადავედით. Აი აქ. რვიანის მონეტები. Აქ ჩანს თქვენი აქტივობა. Რაღაცის გამო მოქმედება, აქტივობა, მონდომება, სურვილი, აი ესე. თქვენი ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ, ტაროს რა პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით. ტაროს უნდა დავიხმაროთ, იმიტომ რომ ერთი არგანით გამოვა ძალიან ისეთი მარტივი პასუხი. Ნახეთ, აქ ჩანს ორიანის კვერთხები. Რაღაცა ვერ გადაგიწყვეტიათ? Რაღაცა ვერ გადაგიწყვეტ. თქვენ გაქვთ პერსპექტივა. რაღაცა პერსპექტივა გაქვთ და თუ თქვენ წინ გადადგავთ ნაბიჯს მომავლისკენ, უფრო კმაყოფილი და ბედნიერი იქნებით. Მაგრამ რა გიშლით ხელს? უკან რატო იყურებით? აი ეს გიშლით ხელს, წარსულში ჭრეტა გიშლით ხელს თქვენ. Და მომავლისკენ, მომავლის მხარეს უფრო კარგი რაღაცა ჩანს. Კარგი, ბედნიერება ჩანს თქვენთვის და წარმატება ჩანს და ყველანაირად, ყველა დონეზე წინსვლა ჩანს თქვენთვის, მაგრამ სამწუხაროდ უკან გრჩებათ თვალები, უკან. სამწუხაროდ. ასე შეიძლება აიცდინოთ თავიდან ბედნიერება. Ну, а ესე, ესეთი თქვენი საქციელი დღეს მით.
ასე ვთქვათ, გვერდია უაროთ. აი, ცდილობთ კი არა, გვერდია უაროთ თქვენს ბედნიერებას, რომელიც მომავლიდან მოდის. და რატომ? რატომ როცა შეგიძლიათ გადადგათ ნაბიჯები მომავლისკენ? Მაგრამ თქვენი ყურებით უკან. Ხო მიხვდით, რასაც ვამბობ. Აი ეს ორიანის კვერთხები. Ერთი ნაბიჯი წინ, ხუთი ნაბიჯი უკან. Აი რაღაც ესეთი. Შემდეგ ნახოთ აბა. Აქ ჩანს ხუთიანის გული. Ხუთიანის გული, ეს არის როგორი ურთიერთობა, იცით? ხუთიანის თასები. Ეს არის აი რო გონიათ რომ თითქოს დასრულდა ურთიერთობა, თითქოს არ მოყვება სიტუაცია, უმართავი სიტუაცია, რაღაც თავს ვერ გრძნობთ კარგად, რაღაც კითხვის ნიშნებია თითქოს, ხო? კითხვის ნიშნები. Აბა ნახოთ. Აქაც დავსვათ ეს 78 არკანის ერთი არკანი, 78 კარის ტაროს ერთი არკანი. Aha, აქ ჩანს 4-იანის მონეტები. Მოლოდინის რეჟიმში ხართ. Რომ იმედი გაქვთ რომ ისე იქნება როგორც გინდათ. Მაგრამ როგორ რაღაცა იცით? Ბევრი დაბრკოლება, ბევრი ბარიერია. Ай, როგორც ნემსის კუკუნში ვერ გაძრობ აქრემი, რაღაც აისია თქვენი აი ეს ჩანაფიქრიც. გინდათ, სურვილი გაქვთ, მაგრამ აი რაღაცა ვიწროა გზა, გესმით? Აი ვერა, ვერ გამოდის, ვერ გადის აი ამ გზაზე თქვენი აი ეს ჩანაფიქრი. Ძალიან დიდი მცდელობა საჭირო და დიდი აქტივობა აქ რომ გამე გამოვიდეს. Მოგეთ კითხვის ნიშნები აი აქ, ბევრი კითხვის ნიშნები აქ. Და კიდევ რა შევეკითხოთ? Მე მგონი მოვჩა. Ხო. Აი ესე დასრულდა, ეს იყო ტრანსცენდენტული თამაში. Ეს იყო ტრანსცენდენტული თამაში თქვენთვის და პასუხი გაეცა 6 ადამიანს. Da, არა მარტო 6, თქვენ ძალიან ბევრნი ხართ. Ვინ იცის ალბათ რამდენმა ადამიანმა ჩაიფიქრა აი ამ არკანებზე, ხო? Და ნუ გაგეცათ პასუხი, აი ასეთნაირად. Კარგი, ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ჩვეულებრივი კარტი, სათამაშო კარტი და აგრეთვე 78 კარტის ტარო. 78 კარის ტარო. Აი ეს. ეს დასთან. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ. დიდი მადლობა რომ მისმინეთ. დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თქვენი მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ გეცოდინებათ ინდივიდუალურად აი იმ შეკითხვებზე პასუხები. ამ პასუხები თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და ამავე დროს დამშვიდებულიც. რა თქმა უნდა, როცა შეიარაღებული ხარ უკვე მეტნაკლებად დამშვიდებული ხართ. როცა გეცოდინებათ რა იქნება და როგორ იქნება, უკვე დამშვიდებული ხართ. აი ესეა. კარგით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.